გამარჯობა მეგობრებო, კალაუფი ჩამოვიდა. ილია თოფურია ჩამოვიდა კალაუფი ჩვენთან არის. ხო, ჩვენთან არის, ოღონდ იქა ბანაობს ხეთზე. ხო, აი უყურეთ ვიდეოს. ესე ნამდვილია ილია თოფურია. და მაყუთებიც აქვს და პოპკორნიც. და ნახე, 30 წამი იძლევს წყალში. რომ ჩაყუნდეს. აი ჩვენ ვიდეოს ვიღებთ უბრალოდ. ის თავის ტელეფონით იღებს ვიდეოს, რომელიც წყალში არ შორდება და არ წვდება. ნახე რამდენი ხანი ძლევს, თქვენ თუ გაძლევთ. ეხა ილია თოფურიას მაგარი მანქანები ყავს, არ შერჩევენ, წავიდეს. ხო, წავიდეს მე რომ ვამბობ ამ ყავს, ამოყი არ გაცივდე. აი მაგარი სახლი აქვს ილიას შეიცვალა. კალაუფი მაგ ზონაში, აი ჩვენი პიპია. მიდი გააჩინე ილია თოფურია. გვაკატავე ბავშვები. ხო, გვაკატავე, მიდი. გვაკატავე, მაჭა! გვაკატავე, მალე. აი ეს მანქანა. ბოში. ხო. იეს, ჩაიცი, ჩაიცი. 8-ზე მეტი წუთი არ შეგიძლია. იცი? ხო, წავედი. წუთი არ შეგიძლია. ამას დაჭერ და აი. ხო, ხუთით ვიდივარ, წავედი. მე მგონი რომ მარტო 8 წუთი შეგიძლია დადენა მეხუთი. აქამდე. ეხა ჩვენ ვიდივართ თბილისში. მხოლოდ 8 წუთიან ვიდეოს ავდებ, იმიტომ მე მეტი არ შეგვიძლია. ერთი წუთი ვიღებთ ვიდეოს. ხო გაიგეთ მეგობრებო? ილია თოფურია, მერე ბაქზე უნდა ბოქსზე უნდა წავიდეს, ფული უნდა აიღოს. ბაქზე, ანუ ბაქზე. ილია თოფურია წი გამაგება, ის შეიძლება. ეხა შევიდა. ჰე დებილი. და ჭიდაო. ხო, ილია თოფურია წი მეგობრებო, ჭიდაობაზე დადი. ჭიდაობაზე დადი. მეგობრებო. ეხა შევიდა და გამოვიდა, იმიტომ რომ არ მოეწონა ეგა. და ეგეთაც მაგარი ხელები აქვს და აღარ მეწონა და ყველას გახეთქა. და აღარ მეწინა, გახეთქა ყველა. და ტრუსიკით მაიმუნობს. მაქანას სადაც წააფიქავა და ტრუსიკით მაიმუნობს. და ილია თოფურია მიდის თავის შვილებთან და ცოლთან. ეს ილია ისინის. აი ილია ისინის იმი. ეხა მიდის თავის ცოლ-შვილთან. რო იყიდოს სახლი, ნუბია, ნუბია. კაი, გეგადავეთ, ბევრი ფული აქვს. მილიონიზე მეტი. ტრილიონი. და არ უნდა სახლი. ამ ილია აი რა მაგარი ბაითი. გუგუებს ატაშავებს ხოლმე. და შეხედეთ რა მაგარია ნატაშკა. ნატაშა ჩამოვა ეხა, ნატაშკა, ნატაშკა, ნატაშკა. სახლში ძინავს, ვერ შემოვა. ნატაშკა, ნატაშკა. აი რა მაგარი სახლი, რატო ვერ ჩამოვა ილია? ილია არა გოგო, ნატაშკა, ნატაშკა. ნატაშკა, ნატაშკა. ნატაშკა რატო ვერ ჩამოვა? ნატაშკა რატო ვერ ჩამოვა? დავისვენო, ნეტა დავისვენო. დავლიოთ პოპკორნი. დავლიოთ კი არა წვენი, დავლიოთ წვენი, წვენი, წვენი. რა მაგარია ეს წვენი? კიდე მინდა. წავედით ფულით, ვაიმე. რამდენი ფული მაქვს დავითვალოთ ერთი. 1 2 3. ვაიმე წყალში ვაგდებ, ვაიმე, ვაიმე წყალში ვაგდებ ამ ფულებს. ჩემ ნაშრომებს. აიმე! მაინც ჩავაგდებ, ბევრი ფული მაქვს. ოპა, 1000 მილიონი დავითვალე უკვე. მილიონი, 1000 ტრილიონი, 1000 ხრილიონი, 1000 მილიონზე დოლარი, 1000 კრუ კრუ, 1000 კვანტი. წავედი ეხა, დავისვენო კომენტარებში ილია მეგობრებო დაგვიწერეთ კომენტარებში ილია თოფურიას რამდენი ლარი, დოლარი. ილია თოფურიას რამდენი ისა აქვს რა. ხო, ეხა აი რამდენი აქვს მეგობრებო, დაგვიწერეთ კომენტარებში. მაკდონალდში მივდივარ, მე მივდივარ მაკდონალდში ტრუსიკით. აი გავჩერდი ცოტა. გავჩერდი, წავედით მაკდონალდში. მაკდონალდში აღარ მინდა. სადმე სხვაგან გავაბრიჭავ ჩემი ტრუსიკით. ყველას დავანახავ ჩემი ტრუსიკი. ჩემი დროს ესე დებილები ისინი ან ჩემი მეგობრები ვერ ხედავთ, მაგრამ ტელეფონში მყავენ ეგენი დებილები. აი ეს ვჭამოთ. მაიცა მე ხო არ ვჭამ დიეტაზე ხო ვარ? არ მინდა ეს, წავიდი. წავიდი. აივე! ძალიან გემრიელია ეს ჩიფსი. რაც ქვია, ბავშვები არ ჭამოთ, იმიტომ მოკვდებით. არ ჭამოთ ბავშვები. ტელეფონში ნუ იცინი ხარ თქვენ კიდე. მოკლან. მოკვდებით ნუ ჭამთ ამ საჭმელს, ჰოგდონატ ნუ ჭამთ, თორე მოკვდებით. მე აღარ მინდა და წავედი ეხლა ჩემი პრესები. ნუ იცინი ხარ ტელეფონში. ნუ იცინი ხარ წავედი ჩემ სახლში. აღარ მინდა რა მე. მე წაქვს ვნახავ. გამომწერილი მაქვს არა? ა ტატუს უყურებ, ა თურმე ტატუს უყურებ. ხო და ჰამბურგერი რატომ ორ წუთში დავამთავრებ. ეგ ორ წუთში დავამთავრებთ ვიდეოს. ორ წუთში დაგემშვიდობებით. ნუ ეუნებით თქვენ, მე ვეტყვი. ილაცუ. ილია. აქ რა კარია დივანი, კაკარა. კაკრაზა დივანი, კაკრაზა. გადი, კაკრაზა დივანი, კაკრაზა. ფულებს აუზში ვიყრი. ხო, ტრუსიკით წევარ დღეს. ხო, იმიტომ შარვალი არ მაქვს და ფული უნდა გამომიმუშავო. აი, რა მაგარი ზუზუ მაქვს, ამით გოგოს დავკერავ. ბიჭო, გაიგე ნუ იცინი ხართ, ლომები ხარ თუ გლები. აი ესე ხო ტვინს მისუქებენ, მაგრამ მე წავალ აუზში ჩავხტები. აუზში ჩავალ, მაგრამ არ მინდა. ხო, ჩავხტები ახლა. აი თქვენც რო გაძლევთ ესე მოთაგეთ ყველა. ხო, ჩემი ტრუსიკის წყალი ჩემთვის. მაგრამ პრესები მაქვს. ხო, ჯეს ჭანჭლების თვიბანა ვარ. ჭანჭლები. არ ვიცი რა ქვია, ჭანჭლები ქვია თუ რა ქვია. ნუ იცინი ხარ თქვენ კიდე ტელეფონში გიყურებთ. ჭანჭლები ქვია თუ რაც ქვია. ხო, კუპანიკი. კუპანიკი. ჭანჭლები თუ რა, კუპანიკი, კუპანიკი. არ ვიცი აბა ეს რა ქვია, ჭანჭლები. ხო, ჭანჭლებს ეძახი. ეხა დავიზმენებ ცოტა გავიზაგნები. ჭანჭლე. ო, ეს რა მაგარი ბაიქია, არ ვიცოდი. მე ვერ წუთში დაგემშვიდობებით. ნუ ლაპარაკობ თქვენ. ნუ ლაპარაკობ ნეიმარ ჯუნიორ, ნუ ლაპარაკობ. ნუ ლაპარაკობ ნეიმარ ჯუნიორ. ცოტა მეთქვი. ნუ ლაპარაკობ ჯეიმარ. No, ჯეიმარ. ჰაი. ილა ვარ, ჭანჭლებს ვიბან. მაგრამ ყვერებს. ჭანჭლები გია. წავედი აღარ მინდა. ცოტა გავიზარდე. ნახვამდის მეგობრებო. ჩაჩუკა, კარგად, მე ვარ ილია თოფურია. დღეს ჩვენ გადავხვალ, გადავიღებთ როგორ კოტრიალობ გოგოსა. და მალე თებრიანად გადავიღებთ. ეხლა რო დავდებ ამ.